2023 წლის 10 იანვარს ახალი საქართველოს უნივერსიტეტსა და ვოლოსის თეოლოგიური კვლევების აკადემიას შორის ხელი მოეწერა თანამშრომლობის მემორანდუმს. Უკვე რამდენიმე წელია უნივერსიტეტს მჭიდრო კონტაქტი აქვს ვოლოსის აკადემიასთან. Მემორანდუმის გაფორმებით კი ეს ურთიერთობები ოფიციალურ ფორმატზე გადავიდა. Მემორანდუმს ხელი მოაწერეს ახალი საქართველოს უნივერსიტეტის რექტორმა, ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა გრიგოლმა და ვოლოსის თეოლოგიური კვლევების აკადემიის დირექტორმა დოქტორმა Pantelis Kalaitzidis. Წლის 11-15 იანვარს საბერძნეთის ქალაქ ვოლოსში გაიმართა საერთაშორისო მართლმადიდებლური თეოლოგიური ასოციაციის კონფერენცია მისია და მართლმადიდებელი ეკლესია. Პირველ ასეთ კონფერენციას 2018 წელს რუმინეთი მასპინძლობდა. ვოლოსის კონფერენციაში 45 ქვეყნიდან 400-ზე მეტი მკვლევარი მონაწილეობდა. Აკადემიური წრეების წარმომადგენლებთან ერთად მონაწილეობდნენ მართლმადიდებელი სასულიერო პირები მსოფლიო საპატრიარქოდან, ალექსანდრიის, საბერძნეთის, საქართველოს, სერბეთის, ასევე ამერიკის მართლმადიდებელი ეკლესიებიდან. კონფერენციაში მონაწილეობას იღებდა ქართული დელეგაცია ახალი საქართველოს უნივერსიტეტის რექტორის, ფოთისა და ხობის მიტროპოლიტ გრიგოლის ხელმძღვანელობით. Ოთხდღიანი კონფერენცია 11 იანვარს გაიხსნა. Ცერემონიაზე საზეიმო მოხსენება წაიკითხა მსოფლიო საპატრიარქოს კორეის მიტროპოლიტმა და იაპონიის ეგზარქმა ამბროსი. Მონაწილეებს სიტყვით მიმართეს დიმიტრიადის მიტროპოლიტმა იგნატიუსმა, საერთაშორისო მართლმადიდებლური თეოლოგიური ასოციაციის პრეზიდენტმა პროფესორმა პოლ გავრიიუკმა, ვოლოსის თეოლოგიური კვლევების აკადემიის დირექტორმა პანთელის კალაიძიდისმა და საბერძნეთის განათლებისა და რელიგიის საქმეთა მინისტრის მოადგილემ. Ასოციაციის პრეზიდენტმა პოლ გავრილიუკმა კონფერენციის გახსნაზე აღნიშნა. კონფერენციის მიზანია ხელი შეუწყოს ცოდნის გაცვლას მართლმადიდებლური ტრადიციის ფარგლებში. Ჩვენ ვცდილობთ გავხსნათ აკადემიური სივრცე, რათა პასუხი გავცეთ თანამედროვეობის ყველაზე უფრო რთულ და აქტუალურ შეკითხვებს. კონფერენციის ფარგლებში 90-ზე მეტი სესია ჩატარდა. Სესიები ეძღვნებოდა ქრისტიანული კვლევების ისეთ მნიშვნელოვან მიმართულებებს, როგორიცაა მისიოლოგია, ლიტურგიკა, პატრისტიკა, ანთროპოლოგია, რელიგიის ფილოსოფია, ეკლესიის ისტორია, კანონიკური სამართალი და სხვა. გაიმართა ქართული სესია, მართლმადიდებლობა საქართველოში, რომელიც სრულად დაეთმო ახალი საქართველოს უნივერსიტეტის პროფესორთა მოხსენებებს. ასევე შედგა ახალი საქართველოს უნივერსიტეტის პრეზენტაცია, რომელზეც წარმოდგენილი იყო უნივერსიტეტის საქმიანობა 2015 წლიდან დღემდე და მოიცავდა საგანმანათლებლო, კვლევითი და საზოგადოებრივი პროექტების მიმოხილვას. ვიზიტის ფარგლებში ახალი საქართველოს უნივერსიტეტის დელეგაციამ ორმხრივი შეხვედრები გამართა ნიუ-იორკის წმინდა ვლადიმირის სახელობის სემინარიის, კემბრიჯის მართლმადიდებლური კვლევების ინსტიტუტისა და საერთაშორისო მართლმადიდებლური თეოლოგიური ასოციაციის წარმომადგენლებთან. უნივერსიტეტის პროფესორებმა ასევე ინდივიდუალური კონსულტაციები გამართეს გერმანელ, ბერძენ, ამერიკელ და ბრიტანელ კოლეგებთან სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივაში.